Kriste ახს დამგდრეთი სიკვდილითა სიკვდილისა დამდგუნველი დასაფლავების შინათა ცხოვრების მიმნიჭებელი მშვიდობით უფლისა მიმართვილოცოთ. Kriste ახს დგა. Kriste ახს დგა. Kriste ახს დგა. Raodenta Christes miher, natel guirebihes, da Christes shevimosihes, alibuhihas. Sachelita mamisata, dadzisata, dasulisat, mindisata. Christi achzdga. Ceshvaita dadga. ღვთის და ქრისტეს ჭეშმარიტებამ, მადლმა და ძალამ, სიხარული და სასუფეველი დაგიმკვიდროთ. აღსდგა ქრისტე და აღადგინა ყოველი ადამიანი და ასე აღსდგება სამომავლოდ. რწმენა და მადლი და სიყვარული მიგვიძღვის ჩვენ აი ამ აღდგომისაკენ. ამის გამოა, რომ ჩვენ აქ დღეს ერთად გამოვთქვათ სურვილს, ვეზიაროთ მის სისხლსა და ხორცს, სინანულით, სიყვარულით, თავმდაბლობით მივეახლოთ მას და მივიღოთ უფლის ის ჭეშმარიტის სისხლი და ხორცი, რომელიც თანაზიარობისათვის საიდუმლო სერობაზე, როგორც თქვით, დაადგინა უფალმა. მინდა, რომ ამ აღდგომის ბრწყინვალე დღეს მთელი გულით, მთელი სულით, მთელი ჩემი, ასე ვთქვათ, ჩემი სამღვდელმთავრო მადლმოსილებით თუგნებავთ და ჩვენი ერთობის ლოცვით ვისურვოთ სიკეთე, ვისურვოთ მშვიდობა, უსურვოთ ჩვენს ქვეყანას მშვიდობა, უსურვოთ ჩვენს ხალხს, უსურვოთ დაკარგულ შვილებს დაბრუნება თავიანთ წიაღში. Thank you.
Sarakā, visā Sarakā.